ვიზონოდა მიშა 4 მინარიც მიშერება ახლა ხო არის ეს შემთხვევით საქართველოს თავრობას უკაცრავად ასე რომ შემდეგ ჯერზე როცა დაიჯერებ ტყუილებს ჩვენზე კარგად მოიგითხეთ რას არის რა გეგმები 4 მინარეთის მიშერება თანაბრეთ რელიგიური თანაბარზე დააყენეთ და მინარეთი კი არა ყველაფერი დააყენეთ ყველა თანაბარია მაგრამ კიდევ ერთ თანაბარი მაშინ უნდა ვიყო როცა საკუთარ პატივს ჩემ და მერე სხვას არ ჩემ ბოდიში ვიხდეს ნაგავში იყო აქ აი მოიცადოთ თქვენ უნდა ეწეროს ქართულად ჯობლიურ ენაზე ჯერ პირველი მოიცა ნაგავში ყოფნა გერჩინათ მე არ ვამოგო ხო ნაგავში ყოფნა გერჩინათ რა თვითები ნაგავში გაშენებულია რამდენი წელი აქ ნაძვები დაიჭრა ეს დაიჭრა ქართულად ერთი სიტყვა არ არის დაწერილი როგორ შეიძლება საქართველოსი ქართული სიტყვა არ ეწეროს პრეზიდენტთან ზუსტად ეგ პრეტენზია რომ შევიდა იაბედა თუ რავი ისადილა რომ გამოვიდა მე შევახედე აბა შეხედე თუ სადმე აწერია ქართულად მე რა შეიძლება იმ მინარეთებს მინარეთების მაგათი ნებართვით არის